თუ გინდათ სწრაფი, ბუნებრივი და ლამაზი მწვანე ღობე, ლეილანდის ნერგი იდეალური არჩევანია თქვენი ეზოსთვის. მწვანე კიპაროსის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ ქმნის ბუნებრივ დაცვას ქარისგან, ხმაურისა და არასასურველი ხედებისგან, ხოლო მარადმწვანე ფოთლების გამო ეზოს სილამაზეს მთელი წლის განმავლობაში ინარჩუნებს. იზრდება ადვილად და სწრაფად, წელიწადში დაახლოებით 70-100 სანტიმეტრამდე და სულ რამდენიმე წელიწადში ქმნის მაღალ და მკვრივ მწვანე კედელს. მწვანე სახლში 2-2.5 მეტრის ლეილანდის ნერგს ღია ფესვით 100 ლარში შეიძენთ, ქოთნით კი 120 ლარი ღირს. 2.5-3 მეტრის ნერგების ყიდვა ღია ფესვით 150 ლარადაა შესაძლებელი, ქოთანში კი 170 ლარი ღირს. ნერგების შესაძენად მობრძანდით ჩვენს ორ სანერგეში. დასავლეთ საქართველოში ვართ ზუგდიდში, მისამართზე ჭითაწყარი, ვაჟა ფშაველას 4, სამხარეო პოლიციასთან. აღმოსავლეთ საქართველოში კი თბილისში გვიპოვით, რუსთავის გზატკეცილი 2-3, ორთაჭალა-ფონიჭალის დამაკავშირებელ მაგისტრალზე, თბილისისკენ მომავალ მხარეს. თბილისში გვეკონტაქტეთ ნომერზე 591 455 008. ზუგდიდში დაგვირეკეთ ნომერზე 574 34 33 43. მწვანე სახლი მარტივი გზა შენი ბაღისა და მეურნეობისთვის. მწვანე სახლი, როცა გინდა, სივრცე უფრო ლამაზი გახდეს.